საპოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ლიდერი გახლავთ ჩვენი სტუმარი ბატონი დავით ჭეჭინაძე და აი გოში მე პირადად აი ძალიან ძალიან დამთხუნა იმ კადრმა აი ეს მასში რა ქვია ქობულეთში რომ აპროტესტებდა ძალიან ბევრი მიკრო და მინი სასტუმროების მფლობელები და მათ სასოწარკვეთილებამდეა მისული ხალხი და ხა მე ვიცი მინიმუმ 50000 დოლარი აქვს ბევრს კრედიტი აღებული რომ მოეწყოთ აი ამ წლისთვის ეს რა ქვია სასტუმრო ნომრები თან დაითქვა რომ ზაფხულში გაიხსნებაო სეზონიო და მართლა სასოწარკვეთილებამდე მისული ხალხი იყო. აქაც ახლა დათვე შენ ეს დღეები დასავლეთ საქართველოში დადიოდი და აი 3-4 დღისი თბილისის სასტუმროებისა და ივენთების ორგანიზატორების გაფიცვა იყო პარლამენტის წინ და სხვათა შორის შენ და ამოწიე ეს ფაქტი პირველად და ეს ხალხო მინდა იცოდეთ მე და ნამდვილად დათოსგან გავიგე ეს ახლა ეს პარლამენტი რას რაკრაკებდა ამ კონსტიტუციაში ღერთვა ის დემ კონსტიტუცია ჩაწერილი არის რომ ფორს მაჟორი არსებობს აი ამ თავრობამ ხო სისულელე გააკეთა და პარლამენტს მოსთხოვა რომ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა როდესაც საგანგებო მდგომარეობა ცხადდება სახელმწიფო იღებს ვალდებულებას ფირმისა და სხვადასხვა ორგანიზაციებისა და კერძო პირების წინაშე რომ მათი ან ფორს მაჟორის მდგომარეობიდან გამომდინარე ზარალი ან ასღაუროს ძალიან მარტივი მიგნება არის და ძალიან ჭკვიანურად გამოიყენა დავით უმაძე და სორს აკეთებს წესი თავრობა ყველა სახელმწიფოში განსაკუთრებით ამერიკაშიც გერმანიაშიც ზღვაშიც ინგლისშიც დაურიგეს ხალხს მოქალაქეებსაც დაურიგეს თანხები და იმ ფირმებს ვისაც აი ამ შეზღუდვების გამო ზარალი მიადგა და კომპენსაცია გაუკეთეს. აი რატო არ აკეთებს ჩვენი თავობა? მე მართ ამიკვირს და შემეცოდნენ ის ქობულეთელები. აი მთელი ქობულეთი ხო ორი თვე მუშაობს რომ მერე 10 თვე ესე ვთქვა ელოდონს შემდგომ სეზონს. ეს სეზონები გაუბანს და იმის გამო რომ საგანგებო მდგომარეობით აეგზალათ იქ ტურისტებს შანს. მე აი მარტო ხარებს რომ აი შენი გაყალიანებდი მათ და ეს იდეა შენი რომ ოფიციალურად სასამართლოს ძით მიაღწია კომპენსაციას პერსპექტიული იდეა არის და ან ეროვნულმა ბანკმა რეფორმა ჩაატაროს და მოსთხოვოს ბანკებს რომ შეაჩერონ ეს პროცენტების და საერთოდ 6 თვეგერ 1 წელიწად რომ შეაჩერონ მიიღება თანხების და არ იქნება ორიგო და მახარებს რომ აი ეს ინიციატივა დაფიქსირდა ქობულეთში და მოდი მოგვიყევი რა ხდებოდა შენ გარდა ამისა მე როგორც ვიცი გურიაშიც აქტიურად დადიოდი სამეგრელოშიც იმერეთშიც და რა შთაბეჭდილებები გაქვს აი ბოლო პერიოდი ეს კორონაზის პანიკა რო ატყდა აი რა ჩამოიტანე და რა იცი მოგვიყევი თუ შეიძლება მოგესალმებით ბატონო დავით მადლობა მოწვევისთვის მაყურებელს ნუ დავიწყოთ გუშინდელი დღით მართლა უბრალოდ ამ ადამიანებს რო იტყვიან ქონდათ გარკვეული იმედი რომ თავრობა აჭარის თავრობა მათ რაღაც პასუხს მიცემდა ორშაბათ საღამოს იქონდათ შეხვედრა თავრობის წარმომადგენლებთან და არანაირი ნუ შუამავლის როლს უბრალოდ გადამისამართების როლს იღებს შუამავლობა დაიწყო თავრობა ნუ რეალურად ჩვენ ხედავთ რომ პრობლემა საკმაოდ სერიოზულია თან მით უმეტეს ის უპასუხისგებლო განცხადებები რომელიც ქვეყანაში კეთდებოდა ძალიან დამეჭებელია რომ აგვისტოს ბოლოდან დაიწყო ისევ ამ კორონავირუსზე საუბარი და განსაკუთრებით აჭარასთან მიმართებაში და ხან 900 კაცს იძახდნენ ექიმებს ხან 400 კაცს იძახდნენ ანუ რაღაცა გაუგებარი რაღაცები ხდებოდა ანუ პანიკა დაიტესა მოსახლეობაში იყო შიში რომ ჩაიკეტებოდა აჭარა ამიტომ ბოლო 2-3 კვირა რომელიც კიდე სეზონი იყო და რაღაც ოდნავ შეიძლებაოდა ამ ადამიანებს სული მოეთქვათ და ეს ხალხი ჩასულიყო ბარხატის სეზონზე შეულობდა ყველა ფულს იდეალური ამინდები იყო და გასოლეთში მოძრაობდი აქედან გამომდინარე ამ ადამიანებს ესეც წაართვეს. მერე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ ეხლა ეუნებიან რომ ნოემბერში გადაგივადებთო რა შეღავათი ამ ხალხისთვის სექტემბერში თუ არა აქვს შემოსავალი ნოემბერში რითი უნდა გადაეხადა. აი ამ გადავადების საფასურად ბანკები კიდე აი ვითომ სუბსიდირების ნაწილი რო არის 2% ევროში ეხლა ერთ-ერთ ადამიანს ველაპარაკებოდი 4.5% ქონდა ევროში წესი და ეუნებიან ახლა ნოემბერში გადაგიტანთ ოღონდ 6.5%-ს გაგიხდით პროცენტს. ანუ წარმოიდგინეთ, რატო რისი გულით თანხა რამდენი იყო აღებული? თანხა არის 290.000 წარმოიდგინეთ. 64.000 ევრო ექნება თვეში გადასახადი. არა, იქ ხო ესე არის სექტემბერი და აგვისტო. ორ თვეს იხდიან, 10 თვე არიხდიან.
ესე არის დარეგულირებული თავის დროზე. ესე დარეგულირდა, ეს იყო ერთ-ერთი მაშინ გადადგმული ნაბიჯი პროგრესული თორე სეზონზე მიება ეს და არა ვთქვათ ყოველთვიურად და აქიდან გამომდინარე ადამიანები ამას კარგად იმაშობოდნენ. როდესაც არსებობდა ქვეყანაში გარკვეულწილად ბიზნეს გარემოც, ტურისტული გარემოც, ადამიანები ჩამოდიოდნენ, გეგმავდნენ, იცოდნენ, ბრონები ჰქონდათ, ყველაფერი ჰქონდათ, უცბად ეს ყველაფერი დაინგრა და ამ დროს ჩდება ერთადერთი სტრუქტურა, საბანკო სტრუქტურა, რომელიც არაფერს არ თმობს და პირიქით მეტ მოგებაზე აპირებს გავიდეს. და აი ამ ნაწილში ჩდება უცბად სახელმწიფოსთან კითხვა, ხო? თუ თქვენ არ უზრუნველყავით საზღვრების გახსნა, თუ თქვენ არ უზრუნველყავით ავიაციის მიმოსვლა, თავისუფალი იაფი, რომელიც ტურისტებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, და არ უზრუნველყავით ქვეყანაში ზოგადად იმ მომსახურების სფეროების განვითარება, რაც ტურისტს ჭირდება და ყველაფერი დაკეტე, რესტორნები დაკეტილია, ხო, პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ და რეალურად ყველა შეზღუდვა, რომელიც არსებობს ქვეყანაში, ის ტურიზმის მოზიდვას ხელს არ უწყობს. ანუ გამოვიდა, რომ სექტორი, რომელიც იყო პირდაპირ ორიენტირებული ტურისტზე, ეს პირდაპირ არის დაღუპული, სამუშაო ადგილები დანგრეული, დაქცეული და თავი რა არის, რომ ყველა სამუშაო ადგილის შექმნას ნებისმიერ სექტორში წლები ჭირდება, ბატონო დავით. ეს არ ხდება. აი თუნდაც ეს ტურისტი რო იზდებოდა, ამას მიყვებოდა სასტუმროების შენობაში. სასტუმროები ერთ დღეს ხო ვერ იყიდი სადღაც და ხო ვერ ჩამოიტან და ხო ვერ დადგავ. ანუ ადამიანები პერსპექტივას თვლიდნენ, ისმენდნენ პროგნოზს, როგორ იზდებოდა თავისი გათვლები ჰქონდათ. ყველაფერი იყო დაანგარიშებული, ბანკებსაც სხვათაშორის ესე ჰქონდათ გათვლილი და იმიტომ იძლეოდნენ ამ სესხებს და უცბად, როდესაც ხდება გარკვეულწილად, რომ სექტორი იკეტება, ბანკები ცდილობენ კიდევ უფრო გაზარდონ თავიანთი მოგება, მეტი ფული წაიღონ ან მეტი ქონება მიიტაცონ. რას ნიშნავს ეს? როგორ ისინი ამ ქვეყნის მონაწილეები არ არიან, ამ ქვეყანაში არ ცხოვრობენ და არ საქმიანობენ და რატო არის, რომ ვიღაცამ უნდა იშოს და მეორემ უნდა დაკარგოს? ის რომ ბანკირია, იმას ისეთივე რისკი აკისრია, როგორც იმ თუ სესხს იძლევი, ისეთივე რისკის მატარებელია ტურისტში, თუ შენ ფულს დებ, შემოკარგო, როგორც კი ტურისტი იკარგება, შენც ისეთივე პასუხისგებლობა უნდა გაიარო. რა თქმა უნდა, და სანამ არ აღდგება ამ ქვეყანაში ყველაფერი, არიფრენს იაფი თვითფრინავები არ იქნება, შესაბამისად ის რაოდენობა ტურისტის, არა მარტო სასტუმროებს, არამედ ყველა ბიზნესს, რომელსაც ამითი ზიანი მიადგა, იმიტომ რომ ეხლა თუ ქობულეთში ტურისტი არ ჩამოვიდა, ის ვისაც სასტუმრო აქვს, მარტო ის ხوار ზარალობს. ზარალობს ის, ვინც ამ სასტუმროებში, სოფლებში, ქობულეთში მაცხოვრებლები და სხვა მაღალმთიან აჭარაში ისინი იყვნენ დასაქმებული. ყველაფერი მოაქვთ, იქ მიმტანებად მუშაობენ, ყველაფერი. ანუ მომსახურე პერსონალი გამოვიდა, რომ ადამიანებმა დაკარგეს შემოსავალი. ამათთან მიმართებაში როგორ ხდება, ხო? ამათ არა აქვთ სასტუმროები, არა აქვთ, მაგრამ აქვთ სესხები. ანუ ამ ადამიანებთან მიმართებაშიც უნდა იყოს. ანუ ვინც არის დასაქმებული ტურისტულ ინდუსტრიაში, გიდებიდან დაწყებული, მანქანის ძღოლები იქნება, თუ ვინც იქნება, ყველასთან მიმართებაში უნდა ამოქმედეს ფორს მაჟორი. ანუ ეს ვალები უნდა გაჩერდეს, დაპაუზდეს და სანამ არ აღდგება ამ ქვეყანაში და თუ აიწყებს ნელ-ნელა, ნელ-ნელა უნდა დაიწყოს აღდგენა და თუ ვერ მოახერხებენ, მაშინ რეალურად ეს ვალებიც უნდა ჩამოიწეროს, იმიტომ რომ ჩვენ ხალხს ვერ გავაუბედურებთ. სახელმწიფო იმიტომ არსებობს, რომ ადამიანებზე უნდა იზრუნოს და არ უნდა იყოს ამაზე მიმართული. ეხლა რაც შეეხება თვითონ მაღალჩინოსნების იმას, ძალიან ამაზრზენი რაღაცა არის, როდესაც ეხლა რუისში იყო ესეთი სპორტული მოედანი. აი მასოს ეს. და არის გზის პირზე, ხა ავტობანის გზის პირზე. ამ ადამიანებს პარავენ ეხა თან როგორ თაღლითურად უნდა ნახოთ. იქ ვითომ 1000 კვადრატული მეტრი მოიჭრეს ჯერ და მერე ამ დადგენილებას რეალურად მიაყოლეს, ანუ რეესტრში შეცვლის ნაწილი, რეესტრმა მერე ეს ყველაფერი გააუქმა და აქედან გამომდინარე მერე ისევ აღადგინეს, ნუ манипуляციებს აქვს პირდაპირ და 1000-ის მაგივრად კიდე 11000 მიამატეს. ანუ გამოვიდა, რომ ადამიანებს წაართვეს ის ტერიტორია, რომელიც ახლა რუისი მოიხსენებათ, ეს არის ჭიდაობის, სპორტის და ადამიანები ჯანმრთელი ცხოვრებით და ერთ-ერთი უძველესი რაიონია ახლა დავით აღმაშენებელს, ისა რა თქმა უნდა, იქ ეკლესიებია, ტაძრები, ანუ და ვიღაცას ესე იგი უნდა რომ ამ ხალხს წაართვას ეს და როგორც თვითონ რუისელები იძახიან, იქ უნდათ აი ესეთი გაუგებარი წარმონაქმნი, ვითომ ელექტრომანქანების სატენი კალონკა უნდა გააკეთო. რა შეჭირდება ახლა ელექტრომანქანების სატენი კალონკას 13000 კვადრატული მეტრი, რომელსაც ართმევენ და ეს ხალხი ეჭობს, რომ მილიონ ლარათო ინვესტიცია განხორციელდებაო თუ რაღაცა, ეხლა
მილიონი ლარის ინვესტიცია რა არის გამაგებიეთ ერთი, როდესაც იმ მიწის ღირებულება, როგორც ესე თუ გამოიყენებ და არა მოედნათ და არა სტადიონად, ხო, როგორც იქ ეყო ჩადებული და სპორტულ კომპლექსად, მოდით ესე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, მომგებიანი იქნება ნებისმიერი ადამიანი, იმიტომ რომ ის მიზა გაცილებით ძვირიღეს, თუ მასე მიუდგებით. მაგრამ ყველაფერი ხო არ შეიძლება ამ სახელმწიფოში ხალხის საწინააღმდეგოდ კეთდება. საერთო ინტერესია, საერთო სახალხო ინტერესია, მთელი დასახლების ინტერესია და იქაც მიდის მანიპულაცია და იმართებოდა სხვათა შორის ძალიან ბევრი პროტესტი, მაგრამ ამ ადამიანებს სასამართლოები აქვს, ჩატარებული სასამართლოებში იგებენ. გარკვეულწილად ინსტანციებს გადიან, მაგრამ ეს ყველაფერი გვერდზე რჩება. ამ ქვეყანაში გამოდის, რომ არსებობს და როგორც თვითონ ამბობენ, ივანიშვილთან დაახლოებულ ჯგუფს აქვს ეს სურვილი და ამიტომ თუ მათი ინტერესი იკვეთება, შესაბამისად აქ აღარავის ინტერესი აღარ არის. ვეღარც სასამართლო გაითვალისწინებს, ვეღარც გამგეობა და ისეთი დაჩქარებული წესით იმაშვებიან ამ სა პროცესების პროვოცირება ხდება და რეგისტრაციები ისეთი დინამიკით ხდება და ისეთი ტემპებით, როდესაც კორონავირუსი იყო ქვეყანაში, მაგ პერიოდში ვის რატო, აი ქურც რა უნდა და ბნელი ღამეო, ხო, როდესაც ადამიანები ჩაკეტილები ყავდათ, მაშინ ძირითადად ცდილობდნენ რაღაც გარკვეულ შავბნელი საქმიანობის გაკეთებას. ეხლა დაუბრუნდით ისევ ამ ფორსმაჟორულ სიტუაციას, ეს უბრალოდ მიდგომაზე, კორონავირუსის გამოყენება როგორ ხდება სათავისოდ და ხალხისთვის როგორ დამანგრევლად, აი ამ მაგალითში მინდა და მომეყვება. და იმ ადამიანების თხოვნაც იყო, რომ მეტნაკლებად ყურადღება მიექცეს და გახმოვანდეს და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად იმსახურებს ეს საკითხი ისეთ მნიშვნელობას, იმიტომ რომ ერთმევა სოფელს ის ისტორიული ნაწილი, რომელსაც იქ ვითარდებოდა და ბავშვები ერთობოდნენ და ჯანსაღი თაობა იზრდებოდა. და დღეს ამის წარმოება უნდათ. და რაც გააკეთებენ ღმერთმა უწყის იქ. ეხლა აი რასაც თქვენ ამბობთ ორი დღის წინ ის ივენთები, აი ჩემთვის არის გაუგებარი კითხვა. რას დააქცევდა ამ ქვეყანას? აი რამდენი ადამიანი უნდა მისულიყო იმ ქორწილში? მოდით ესე ვილაპარაკოთ, რამდენი ადამიანით აი ეს უსიმპტომო ავადმყოფი უნდა მიგვეღო, გამაგებიეთ ერთი რა. თუ ვინმე სიმპტომი აქვს, რეალურად ის არ წავიდოდა თავის. ანუ 10 დღე, 2 კვირა გამოგეცხადებია წინასწარ, გეთქვა რომ აი ამ თარიღიდან 25 სექტემბრიდან იკრძალება ქორწილები. ანუ ადამიანებს ან 1 ოქტომბრიდან იკრძალება სკოლა თუ გადადე, შედალოცულობ და იმას ხებ. ანუ რა ხდება? ხდება ის, რომ ჩვენ რეალურად სახელმწიფო კი არა ყავს. ყავს რომელიღაცა გარკვეული ჯგუფი, რომელიც მთლიანად ცდილობს სახელმწიფოში ყველაფრის მონოპოლიზირებას. ანუ რაც მათი ინტერესი არ არის, ეხლა საარჩევნო პერიოდია, ანუ თუ ვიღაცა შეიძლება ესეთ თავყოლობების ადგილას, მე ვფიქრობ, რომ ძალიან არასასიამოვნო საუბრები იქნება ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლება არ აყოს. ანუ ყველანაირად ზღუდავენ თავყრელობას, ყველაფერს პოლიტიკური ელფერი ადის, იმიტომ რომ სადაც თავიანთი მომხრეები იკრიბებიან, იქ გაცილებით დიდი ღონისძიების ჩატარების უფლებას აძლევენ. და რეალურად არავინ ამ ადამიანის პასუხს არ ცემს, რა ბედიელით, რატო უნდა დაკარგონა მათმა ქონება. და თან იმას უნერგავე, რომ აი ნუ არავინ არ გვაჩუქებს, რას ნიშნავს არ გაჩუქებს? იმ ბანკს ის ფული საიდან აქვს? ერთი კითხეთ რა. ვინ მიცა იმ ბანკს ის ფული, რომელსაც მათ აძლევთ, ხო? არ არსებულ ფულს რო აძლევენ, ეს მერამდენეთ უნდა ვთქვა და ზოგადად ეროვნული ბანკი, ანუ სახელმწიფოდან რო შესხულობენ კიდე და მთავრობის ფულები რო არის, იქ განთავსებული, რისთვის არის ეს ფული განთავსებული ამ ხალხის გასაუბედურებლად? თუ ხალხის პირიქით დასასახმებლად უნდა იყოს ქვეყანაში, მთელი ეკონომიკა მათ სასარგებლოდ უნდა მუშაობდეს. სამწუხაროდ ჩვენ პირიქით გვაქვს ისეთი მოვლენები ამ ქვეყანაში, როდესაც არის პრივილეგირებული ჯგუფი, რომელსაც არაფერი არ ეხება, ნებისმიერი კრიტიკული სიტუაცია ექნება, კრიზისული სიტუაცია ექნება, ამათმა პირიქით უფრო მეტი ფული უნდა იშოვონ. და დანარჩენების ხარჯზე, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში, ეხლა დღეს უსმენდი, ეროვნული ბანკის შეკრება იყო და დატოვეს საპროცენტო განაკვეთი ისევ იმაზე და იძახიან, რომ ინფლაცია დაიკლებს. ეხლა ზოგადად, როდესაც ამადა კიდე ნიშნულის ქვემოთ ჩავა, ეხლა ნახეთ რას ნიშნავს ეს. როდესაც ყველაფერი ჩერდება და ფასები იწყებს კლებას, ანუ ინფლაცია ხო ფასების კლებას არის. მე სულ ვიძახტი, რომ 30-იანი წლების კრიზისი დაიწყო ესე, უცბად ინფლაციით, უცბად ვარდნით, ერთკვირიანით, მერე ყველაფერი გაჩერდა და მერე იყო 2-წლიანი დეფლაციური შოკი.
Anu, ადამიანებმა, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცა კარგად მუშაობს ამ ქვეყანაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქვეყანაში ხალხმა დაკარგა მყიდველობითი უნარი, ვეღარაფერს ვეღარ ყიდულობს და მაღაზიებში რო შედიხარ და ლიკვიდაციები რო წერია 70-80%, ესენი ამას ანგარიშობენ, რომ ფასები გაიაბთ და წარმოიდგინეთ, ეს იმიტომ, რომ ხალხი ვეღარ ყიდულობს, ბატონო დავით. და თუ ეს არის ეკონომიკის კარგი მართვა, ეს უცვლად იმასაც მსგავსება კოვიდის კარგ მართვას. ოდესაც 5 და 10 კაცი რო იყო, ეს იყო კარგი მართვა და ასე იყო თურმე საჭირო და 200 კაცი რო არის დაავადებული და ხა ველოდები 4 ნიშნაზე როდი სავალთ რა, იმიტომ რომ რეალურად ესენი ისე მიერეკებიან, აუცილებლად უნდა ავიდნენ. ანუ ეთყობა კონკრეტულად ეხა ამ დაავადებასთან მიმართებაში ხა რა ვირუსი ის არის ეხა აი ბერზე დათო დიდი ბოდიში დამავიწყებ ეთქვა რა სამხრეთის სტატისტიკას მინდა უბრალოდ შევ სამხრეთის ის რო გამოვიდა ჯანდასმის ეს კორონა ვირუსის ეხლანდელი ტალღაო დასუსტებული არისო და სასიკვდილო არ არისო და ანე ბორატავი მოდი რა ერთ რაღაცას შევხედოთ რა აი სამხრეთში ავიდა დაახლოებით 50,000-ამდე ხო ეს ისა და იქ ნუ რა ვიცი სიკვდილიანობა არის 900 კაცი ჯვარი წერიას უყოლას მაგრამ სხვა სტატისტიკა არ არის გაზდილი ანუ მსოფლიოს მასშტაბით სიკვდილიანობა არ არის გაზდილი ანუ რასაც ჩვენ ხედავთ ეხა იქ ბერლინის მიტინგები იყო ყველგან გამოდის ხალხი იტალიაში პრობლემებია უკვე ანუ ადამიანები მიხვდნენ რომ სადღაც რაღაცა ისეთი რამე მოხდა რაც რეალურად არ ხდებოდა ხო ეხლა რო გამოდიან და იძახიან უკვე ანუ თავის თავს თვითონ იხევენ, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ დონალდ ტრამპი გამოდის და მათ მიმართ, ვინც ამისი, აი ბილ გეიტსის და იმ ფანუჩის მიმართ იმაშება, რომ რეალურად სიცხე სამართლის საქმეების აღძრას თხოულობს, მათ დაჭერას თხოულობს. ანუ ხო ჩვენ ხედავთ რომ პროცესი დაწყებულია. ანუ ეს რაღაც გარკვეულწილად, როდესაც შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამას აცხადებს, არა სხვა რაღაცაზე. არა, ბერ, ხელისუფლება. და როდესაც ჩამოდის რობერტ კენედი მოკლული პრეზიდენტის ძმისშვილი და ის რო იძახის რომ იგივეს ლაპარაკობს რასაც შეერთებული შტატების ბერლინში 4 მილიონიან მიტინგზე ანუ გამოდის რომ რეალურად არსებობს კატეგორია ადამიანების რომლებიც უკვე ცდილობენ რომ დაამტკიცონ ეს იყოს შეგნებული ისეთი ოპერაცია რომელსაც სოფლიო ეკონომიკა პრაქტიკულად ჩიხში შეიყვანა და ის რაც თქვა ტრამპის მიღწევა იყო სამუშაო ადგილების პრაქტიკულად 100%-ამდე, ესე იგი დასაქმება თავისი მოსახლეობის მინიმუმამდე დაყვანა, რეკორდულად მინიმუმზე იყო დასული მუშაობა შეერთებულ შტატებში და ეხლა კატასტროფულად არის ავარდნენ. ანუ მისი მთავარი მიღწევა რაც ჩამოვიდა, ეხლა ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ამას დავინახოთ. აი ჩვენთან რატო გააკეთეს ეს ამას ვერგებულობ, ხო? იყო ქვეყნები, რომლებაც მიუშვეს რეალურად. მაგრამ რატო გააკეთეს? იმიტომ რომ ჩვენთან არის ესეთი ჯადოსნური სიტყვა ოპტიმიზაცია. ანუ სავანტყოფოების ოპტიმიზაცია მოხდა. აი, მაგას გადაგვაქვს. რას ნიშნავს საწოლების ოპტიმიზაცია? იმიტომ რომ სავანტყოფოები უნდა გახდეს მომგებიანი. აი ეს სიგიჟე ვინ მოიგონა, როგორ შეიძლება სავანტყოფო იყოს მომგებიანი? აი გამაგებია. ანუ ადამიანის ავანტყოფობა, ადამიანის ჯანმრთელობის შერყევა უნდა იყოს მომგებიანი. წარმოიდგინეთ ორგანიზაციებისთვის, რომლებიც პრაქტიკულად დღეს ყველა საბანკო სფეროს ხელში არის მოხვედრილი. ევექსი ესეთი ჯგუფი არსებობს, რომელიც გამალებულად ყიდულობს და არ დავიღლებია ამის ლაპარაკით. ექიმებს, რომლებსაც რეალურად უწევთ უშუალოდ პაციენტებთან, იმ ექიმებზე მე არ მაქვს ლაპარაკი, რომელსაც ტელევიზორებში ზიან 24 საათი და თავრობის რუპორი გახდნენ უკვე სამარცხვინოები, ხო? ანუ თავისივე ნათქვამს როცა თავრობა დაავალებს, ხან ესე იძახიან, ხან ისე იძახიან, ეს არის სირცხვილი უკვე რა. აი მართლა აღმაშფოთებელია და ალბათ მოვა დრო და ყველაფერს აეხტება ფარდა, იმიტომ რომ არაფერი დამალული არ არის ამ ქვეყანაზე გარკვეული პერიოდის მერე ყველაფერი ნათელი ხდება, იმიტომ რომ ვერ დაადებ ისეთ გრიპს აიდუმლოს, რომელიც არ შეიძლება რომ გაიხსნას რაღაც წლების განმავლობაში. და მით უმეტეს ეხლა როცა ჩვენ ჯანმრთელობას და ჩვენს ეკონომიკას ეხება, ვერ ეხლა კი აქვთ რომ ორმხრივი ხელშეკრულებები ძირითადად უდამალულეს ასე თაღლითობენ და მაიმუნობენ, ხო? რატო იძახიან, რომ ისა კომერციული საიდუმლოება არისო ხელშეკრულებები, მე უბრალოდ ეხა გადაუხვია გასთან მიმართებაში და იმასთან მიმართებაში, როცა აფორმებს სახელმწიფო კორუფციულ ხელშეკრულებებს, იმას ადებენ გარკვეულწილად შესაბამისად საიდუმლო გრიფს, რომ თურმე იქ ხელშეკრულებაში უწერიათ, რომ ორივე მხარე ვალდებულია
არ გააჟღეროს ხელშეკრულების, რა ქვია, სახელმწიფო ინტერესები სადაც არის ჩადებული, როგორ შეიძლება ის არ იყოს ნათელი და გამჭვირვალე ხალხის და როგორ შეიძლება დაუმალო ვიღაცას. ეხლა აქ სამხედრო შესყიდვებზე და იმებზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ გას როყიდულობ, ბოდიში მომითხოვია და საჭმელს როყიდულობ, ის როგორ შეიძლება საიდუმლოება იყოს. დათო, რეკლამა მომიწია და რა არის, იცი, მართა მისახედია ეს პრობლემა, იცი? ეხლა ხელოვნურად აგიზგიზებენ ისტერიას. მართა არ არის მასობრივი. ახლა ის არ, რომელიღაც ქალაქში ორია გამოვლენი. ეს ქალაქი 30 ათასი დავით, ერთი რაღაცა ზღვის პირზე. ხო, რა. ისტორიას რო გადავხედოთ ზღვის პირზე, ხო? შესაბამისად, ყოველთვის იყო ვირუსი რაღაცა არსებობდა. ხან ინტერვიუ, იქ არის მზე, ის, ანუ ეს უჩიშლი ზემასთან. არა, სხვა რაღაცას ვიძახ, კაცო, ადამიანის სიცხე, როცა აქ ადამიანს, ის არ არის მანდამაინც კორონავირუსი. ხო, ხო. ეხლა ეს ახალი ფენომენი უსიმპტომო ავანტყოფობა, კაც არაფერი არ აწუხებს და ეუბნება კორონავირუსი გაქო და წადი ეხლა სასტუმროში უნდა გიმკურნალოდო. Ну, ახლა რომელ სხვა ყოფებს, იმიტომ რომ გადამდები ხარო. Ану, გამოდის რომ რეალურად მე და თქვენ თუ ვინმეს არ მოვეწონებით, რო გითხრა, რა გიჩენთ, ჩავწვა ზალი. ო, ვიცი რა, მოდი ანალიზ აგიღებ და თქვენ გაქვს კორონა, სად დავამტკიცო რომ არ ამაკ კორონავირუსი, თუ არაფერი არ მაქვს. შეიძლებაიან თვითონ. Ану, გამოდის რომ ეს უსიმპტომო, ეს ახალი მიდგომები რო იტყვიან, ეს არის ზუსტად იმაზე ორიენტირებული, რომ საზოგადოებაში შემოიტანონ დაბნეულობა. პირველი რაც იყო, იყო დაშინება. ის ძალიან კარგად გამოვიდათ, მაგრამ დღეს რო დავდივარ დასავლეთ საქართველოსში, ხო რო დავდივარ, ხალხს სასაცილო დაღარყოფს. ანუ ხუშინი აგოჩი აყვებოდა ბათუმშია კანდიდატი. ვაფშე არ აინტერესებს. თავი, აცუ ბათუმში თან ჭორები დადის კიდე ცალკე მეორე რო იფულია გადახტილი ზოგიერთ კლასტერებთან დაკავშირებით და ესეც ალბათ ხალთუზეკ იქ უბრალოდ ღიად ვეღარ ლაპარაკობენ, მაგრამ არის ეს ეხა და ადრე თუ გვიან ესეც გამოშვადება, ისე რომ რა ფულია გადახტილი და ვისა აქ აღებული, ყოველთვის შესაძლებელი იქნება მაგის მიღება. დათო, მე მაინც ფიქრობ, რომ აი შენი პარტიის სახელით პოზიცია დააფიქსირო. აი ეს ისტერიკა, მე მგონი ინერციით მოყვებათ, გეგონათ პირველში რომ წარმატებულად გამოჟდნენ. ეხლა პირიქით მათაც აზიანო და ბიზნესსაც აზიანო. ეს ასტურები, ბახათი სეზონი წაართო. აღარ არის. ეს 300,000 კაცი, რომელმაც დაკარგა სამუშაო ადგილი, ეხლა ის ზღაპრებს რომ უსმენთ რომ 50 და რა 50 პრაქტიკულად ყველამ დაკარგა სამუშაო ადგილი და მე ის თაღლითობა როა ჩატარებული რომ ავანსები რო და სტატისტიკას როგორ აკეთებენ იმ ორასლარიანებს რას უკეთებენ ავანსები ჩაურიცხეს და თქვენო ხელფასები მიიღეთო და ამიტომ მოგეხსნათო ჯერ ეს კითხვა სად არის ეს 450 მილიონი რომელიც გამოყვეს ამ ფონდში კოვიდის ფონდში რომელიც იყო გამოყოფილი 420 მილიონი თუ რა ეს თანხები სად წავიდა საერთოდ ზოგადად ზან ბუნდოვანი არის ამ თანხებს აი ხან იქითკე რომ მიატრიალებენ ხან აქეთკე რომ მიატრიალებენ ხან ბავშვებს ერთი და იგივე ფულს რამდენ ადამიანს პირდებია საბოლოოდ ზან საინტერესო ამაზე მოდი რეკლამის შემდგომ ისაუბროთ დაგველოდეთ ხახო ეხავე დაგებრუნდებით როგორც ღვინოს თავს